მოგესალმებით. დღეს მოგიწვიეთ და გთხოვეთ მოსვლა იმისათვის, რომ გავგეკეთებია განცხადება იმ ფაქტთან დაკავშირებით, რაც მოხდა შაბათს, როდესაც როგორც კი ჩვენ შევიტყვეთ სიუჟეტის შესახებ, რომელიც რუსთავი ორზე უნდა გასულიყო, გზების და სხვა ინფრასტრუქტურული ხელშეწყობის თვალსაზრისით ბიძინა ივანიშვილის მიერ ხეების გადაზიდვისას, შესაბამისად დაუკავშირდით ხსენებულ ტელევიზიას და ვთხოვეთ, რომ მიგვიღო მონაწილეობა შესაბამის გადაცემაში. ამის შემდეგ დავთანხმდით იმას, რომ ყოფილიყო ჩაწერა. ამაზეც, ასე ვთქვათ, მივიღეთ თავდაპირველად თითქოს დასტური და შემდგომ ამაზეც უარი მივიღეთ. საბოლოო ჯამში ჩვენ აღარ მოგვეცათ შესაძლებლობა და საშუალება, რომ გაგვეცხადებია ის ოფიციალური და რეალური ნამდვილი სურათი, თუ რა ვითარება ამ თვალსაზრისით, და ეხლა ვსარგებლობ ჩემ თხოვნით და გვინდა საზოგადოებას ვაუწყოთ და ვამცნოთ, რომ საგზაო დეპარტამენტი, ისევე როგორც მისი ყველა რეგიონალური წარმომადგენლობა, როგორც დასავლეთ საქართველოში, ისევე ყველა სხვა რეგიონში, აწარმოებს შესაბამის სამუშაოებს, ხოლოთ საქართველოს კანონმდებლობის დაცვით აბსოლუტურად ყველა პროექტი, რომელიც ხორციელდება და ვითარდება ან განხორციელდება, ეთანადება იმ პრიორიტეტებს და იმ მოთხოვნებს, რაც დადგენილი არის ამ შემთხვევაში, როგორც სიმწიფის მოწყობის გეგმის მიხედვით, ასევე სხვა მოკლევადიანი და გრძელვადიანი გეგმების შესაბამისად, და არავითარი კავშირი განხორციელებულ პროექტებს არ აქვს ეგრეთ წოდებულ ხეების გადაზიდვის, ასე ვთქვათ, გადატანის ხელშეწყობის ფაქტთან. ამასთანავე გვინდა უფრო დეტალურად შევეხოთ იმ სამ გზას, რომელიც ხსენებული იქნა გადაცემაში, რამეთუ თქვენთვის უფრო კონკრეტული და ნათელი ყოფილიყო წარმოდგენა ამ გზებთან დაკავშირებით. პირველი, და ეს მხოლოდ შაბათს არ ყოფილა, მანამდეც იყო ამაზე საუბარი, ეს არის გაუთავებელი საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ გვირაბი შემოსავლელი გზა გაკეთდა ვითომდაც ხეების გამოსატანად. ძალიან მარტივ ფაქტს გეტყვით. პირველი ის, რომ ეს გზა ამჟამადაც მშენებლობაშია, ანუ იგი არ დასრულებულა, შესაბამისად შეუძლებელია იქ რაიმე იქნას გადატანილი. ეს ერთი. მეორე, საუბარი არის 1 კილომეტრიან მონაკვეთზე, რომელიც არის შემოსაბრუნებელი გზა. ეს არის გზა, როდესაც ბათუმიდან მოემართებიან თბილისისკენ, გვირაბთან რომ არ მოხდეს წესების დარღვევა, რისი ფაქტებიც არაერთხელ დაფიქსირებულა, საავარიო სიტუაციების შექმნა, რაც იწვევს იმას, რომ განიერია ამ მონაკვეთში გზა და შესაბამისად იოლი არის მისი მობრუნება, გადაწყვეტილი იქნა შესაბამისი მომართვის საფუძველზე, რომ მოხდეს მოსაბრუნებელი გზის გაკეთება, რომელიც გვირაბის თავზე გადაივლის. ანუ საუბარი არის 1 კილომეტრიან მოსაბრუნებელ გზაზე. ეს გზა არსად არ მიდის, არსაიდან არ მოდის. ეს არის მოსაბრუნებელი გზა. კიდე ერთხელ ვამბობ, გვირაბის თავზე. გამორიცხულია მაღალი ტონაჟობის თვითამწეობის ავტოტრანსპორტის გადაადგილება იქ. ფიზიკურად ვერ მოხდება ამ გზაზე ვერავითარი გზების ან სხვა მაღალი ტონაჟობის ან ხეების ან ნებისმიერი სხვა სატვირთო მანქანის გადაადგილება. ფიზიკურად არის გამორიცხული. მეორე, რაზეც იყო საუბარი, ზენითის გზა. ზენითის გზა ამ შემთხვევაში 2016 წელს იქნა შეკეთებული, თუმცა 2017 წლის ოქტომბერში სტიქიური მოვლენების გამო იქნა დაზიანებული. შესაბამისად ეს გზა მოხდა სარეაბილიტაციო გეგმაში და მიმდინარეობს მისი მშენებლობა. 4.5 მეტრი არის ეს გზა და შესაბამისად ეს ვერანაირ სტანდარტს ვერ უძლებს და სამწუხაროდ იყო ფატალური შედეგებიც იმ უბედური შემთხვევებიდან გამომდინარე, რაც ხდებოდა. აქედან გამომდინარე იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ მოეწყოს ფერცამაგრის სამუშაოები, მოეწყოს გზის რეაბილიტაცია, სანიაღვრე სამუშაოები და ასევე შეკეთეს ასფალტო ბეტონის საფარი და თავიდან გადაიგოს იმ მონაკვეთებში, სადაც იგი იყო სრულად დარღვეული. მარტო ეს ორი შემთხვევა ცხადყოფს იმას, თუ რამდენად სიცრუე არის, ელემენტარულად რო ვთქვათ, ის ბრალდებები, რაც გაისმის რუსთავი ორის ეთერიდან საგზაო დეპარტამენტის და ზოგადად მთავრობის მიმართებით, იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ეს გზები ეწყობა რაღაც სპეციალური დანიშნულები. აი, ძალიან მარტივად მინდა თვალსაჩინოებისთვის წარმოგიდგინოთ. აი, ეს არის ორი გვირაბი, შემსვლელი და გამომსვლელი. აქეთ არის ბათუმი, აქეთ არის თბილისი.
აი ეს არის გზა, რომელიც გვირაბის თავზე ადის და ბრუნდება. აი სულ ეს არის მთელი ეს გვირაბის მოსაბრუნებელი გზა. 1 კილომეტრი. უმარტივესი არის. არსებობს აქ ჩვეულებრივი გზა, რომლიდანაც ხდება მოძრაობა და მისი ასავლელი და მოსაბრუნებელი გზა არის. ოჩხამური ანალოგიური საკითხი არის. ოჩხამური არის გეგმაში მოხვედრილი გზა და ასეთი გეგმები ჩვენ მაგალითად კახეთის რეგიონზე გაგვაჩნია 2018-ის, 2022 წლის გეგმები, 3-წლიანი, 5-წლიანი გეგმები. აქაც გვაქვს გათვალისწინებული მთელი რიგი გზები. ეს კახეთს ეხება, ყველა რეგიონს აქვს ანალოგიური. შესაძლოა ოჩხამურის გზას ანალოგიურად იყო აღნიშნული. აი ნახეთ ანალიზი გვაქვს გაკეთებული, კარგი გზა რომელია, საშუალო რომელია, ცუდი რომელია, დაზიანებული რომელია და ამის მიხედვით ხდება უკვე ამ გზების ადგილი. ოჩხამურიც ანალოგიურად არის 9 კილომეტრი გზა. მოხდა ადგილ-ადგილ მისი გაფართოება, იყო მიწის გზა და მოეწყო უკვე გახდა ჩვეულებრივად ასფალტო ბეტონის საფარიანი გზა. გაკეთდა ეს საქმე, არის კარგი და არაფერ კავშირში არ არის ეს გზა რაიმე ხეების გადაზიდვასთან. მხოლოდ და მხოლოდ სიცრუე და ინსინუაცია და ყველაზე ცუდი კიდევ და კიდევ ნამდვილად უკვე აღარ შეიძლება ასე ამის თქმის საშუალებაც კი არ მოგვეც. იმისათვის რომ საზოგადოებას მინიმუმ ორივე მხარის პოზიციაც ოდნოდა და ფაქტიურად გამოვიდა ისე რომ საგზაო დეპარტამენტი ერთი რომ ინფრასტრუქტურას აკეთებს და მეორე რაღაც გაუგონარი ესე იგი ტექნიკის განათხოვება თურმე ხდება და სპეციალურად რომ აი ამ ხის გადა საერთოდ არ გაგვაჩნია ტექნიკა. არც საგზაო დეპარტამენტს გააჩნია შესაბამისი ტექნიკა, არც სამინისტროს გააჩნია და არც ერთ მის ქვედანაყოფს არ გააჩნია ეს ტექნიკა. ინფრასტრუქტურის სამინისტროზე მაქვს საუბარი. ფიზიკურად ვერ ვათხოვებთ რომ გვინდოდეს. და სიუჯეტში გაიჟღერა თითქოს აი ესე რა. ყოველდღე ჩვენი ტექნიკით ხდება იქ. გარდა ამისა, ახლა არსებობს ინფორმაცია რაკეთება ზოგადად. ჩვენი ინფორმაციით მაგალითად 5 მილიონზე მეტი დაიხარჯა მარტო იმ გზების კეთილმოსაწყობად, სადაც მართლა გაიარა ხები. აქ აპიკი ფული ბიუჯეტს არ გადაუხდეს, საერთოდ მონაწილეობა არ მიგვიღია, საერთოდ არ ყოფილვარ ჩართული ამაში. მოეწყო მთელი რიგი გზები, ის გზები გზებად რჩება და პირიქით. იშეღავათა ბიუჯეტმა, იმიტომ რომ აი მოგახსენეთ. აი აგერ 2022 წლის ბოლოს კვლავ კახეთში დაგვრჩება ჩვენ სამწუხაროდ მიუხედავად 40%-იანი კარგი გზებისა და საშუალო გზებისა 26%, 18%, 19%-ამდე მაინც ცუდი გზა გვრჩება. ანუ გამორიცხულია რომ ბიუჯეტმა ეს ყველაფერი ერთდროულად ერთგვაშად დაფაროს და ასეთ შემთხვევაში მსგავსი ტიპის პროექტები რომლებსაც დამოუკიდებლად ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბიზინა ივანიშვილმა გააკეთა და ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის. კიდე მივესალმები თუ სხვას გააკეთებს, ამას ჯერ არავი გამოჩენილა სამწუხაროდ. და სამწუხაროდ აი ამ სტატისტიკით მივდივარ დღესდღეობით. აი ეს ვითარებაა.